საქმე რა შეიძლება რომ აი რამდენჯერ იყო მწდელობა ამ მოლაპარაკებების საუბრი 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 თითოული ეს მოლაპარაკებია რამ ჩააგდო ანუ საბოლოო ჯამში რამ ჩააგდო აი იმუნდობლობამ ხო ანუ სინამდვილეში გამოდის რომ ნებისმიერ შარლ მიშელის მეშობით ვწდილობთ პრობლემის მოგვარება სალომე ზურაბიშვილის თუ ხვალია თქვენ რომ მოინდომოთ ამ პრობლემის მოგვარება ყველა ერთი და იგივე პრობლემას დაეჯახებით და რა პროცესის მეშვეობით მოგვარდება მე ხო არ ვიცი და არც არავინ არ იცის მაგრამ ხო ხედავთ რომ ეს არის მთავარი პრობლემა და თუ დავინახეთ რომ მართლა ეს არის მთავარი პრობლემა მაშინ ხო ნებისმიერი შესაძლებლობა მიუხედავად იმის ამ წამს მე ხედავ თუ არა ამ პროცესის დასასრულს ან როგორ ხედავ მაგას ხო მნიშვნელობა აღარ აქვს ანუ ხო ყველამ აქტიურად უნდა მივიღოთ მონაწილეობა მიუხედავად იმისა გვესმის თუ არა ზუსტი საბოლოო შედეგი მე ვფიქრობ რომ გვევალება კი ბატონო, აი რომ თქვენ ამბობთ რომ აი იქიდან რაღაცები გარეთ არ გამოდის, მაგრამ გამოვიდა რაღაც ინფორმაციები, მათ შორის საულმე ზურაბიშვილის გაზიარებული პოლიტიკოსების მისამართით, რომ მას აქვს ესეთ პოზიცია, რომ ის რაც მიშელმა ვერ გააკეთა, ამას მე ვერ მოვახერხებ. ესეთი რამ აქვს ნათქვამი საულმე ზურაბიშვილს და რა პრობლემა ამ ფრაზაში? აქედან გამომდინარე მართლა მაინტერესებს, ანუ თუ ანუ უბრალოდ სიარულშიც პრობლემას ვერ ხედავთ და საჭირო პროცესია და ვალდებულები არიან პოლიტიკოსები, პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები? თუ არ უნდა ველოდოთ შედეგს, ანუ ვერ მივხვდი რას მეუბნები? რას გეუბნებით, იმას გეუბნებით, რომ ასეთი პროცესიდან თავის არ იდება იმის გამო, რომ პირველივე დღესვე არის მონაწილეობას, მაგრამ და რა გინდა თაბა? რაღაცა ხო უნდა რაღაცამდე ხო უნდა მივიდეს ეს? ხო, მაიცა ეს ხო არის ესეთი აი გრადაცია. აი წარმოვიდგინეთ, გრადაცია დედის ტრაკის გინებიდან მეგობრობამდე. ანუ ბატონო, ანუ აი არა, ეხლა აქ ვართ, რა უნდა ვისაუბროთ კულტურულად? ეხლა აქ ვართ. აი იქ ხდება თქვენს ტელევიზიებში. აქ ვართ დედის ტრაკის გინებასთან ვართ. აქ არის მეგობრობა. ხო და აქამდე არის დიდი მანძილი. ხო და გასავლელია ეს მანძილი. ხო და აქედან არ შეიძლება მეგობრობაზე პრეტენზია გამოაცხადო. როცა მეორეს აგინებ დედას არ შეიძლება მეორე იმით, რა ქვია, მეორე წამს მეგობრობას თავაზობდე. პროცესი უნდა გაიარო. მაშინ რა გქონდა? ახსენი? კი ბატონო, ამ ანუ არ ქონდა მე უხამსობა მიზნად. პროცესის გამო როგორ წარმოგიდგენიათ, მაშინ ეს მომხდარა. მინიმუმ იმით უნდა რომ ლაპარაკის დაწყება არ უნდა წეხავდეს და არ უნდა წეხავდეს და ამის გამო რომ ვიღაცა ვიღაცასთან ლაპარაკობს, იარლიყებს არ უნდა არწყავთ. პირველი აქედან დაიწყოთ. მერე როდესაც ლაპარაკი მოსულა, მერე სიტყვებზე პასუხისგებლობა დგება შემდეგი საკითხი. ეს საერთოდ ჩვენთვის ესეთი მაღალი კლასია, რომელიც არასოდეს პრეტენზიაც რო არ ქონია. ამასაც რომ მივახცეთ, მერე უკვე საქმის გაკეთების დრო დგება. და აი ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი. კი ბატონო.